ესე იარაღი. ჭიდი გამოიღეთ, ჩახედეთ, რომ შიგ არაფერი არ არის. დაუშვით, დასხლეტეთ, ცარიელი მჭედი შეგიძლიათ მერე გაუკეთოთ და შეინახოთ. მოდი ახლა ვნახოთ ლუგერის ტყვიამ რა ქნა. აი ესე. 9-19. რა ქნა და დედა უტირა, აი. გაგლიჯა, ოღონდ ისეთი სუფთა ნახვრეტი მაინც ვერ გააკეთა, რაც ტეტემ. ტეტემ აი როგორც ცხელმა დანამ ყველში ისე გაიარა და წვრილი ნახვრეტი გააკეთა. ლუგერი მაკაროვზე ძლიერია და აი ესე გამოფრითა ბოლომდე, ამოდენა ქაღალდი. ყველაზე ისეთი თან ნახეთ. ტეტე მოხვდა და ადგილზე იდო გახვრიტა. ლუგერიც არ განძრეულა, მაკაროვი რო ვესწოლე, ხო დაინახეთ, სამიზნე უკან გადმოღდო. ისეთი დარტყმა მოხდა, ანუ ძალიან ძლიერად ხვდება რა. ნაკლებად სწრაფია და დიდი დარტყმა აქვს. ხრეტაზე ყველაზე წვრილად, კარგად და ლამაზად ხვიტავს ტეტე, მერე ლუგერი. ნუ მაკაროვი თითქმის ვერ ახლიტავს, ეგ უფრო შემაჩერებელი და დიდი კინეტიკური ძალის.